ოჰო! ჩემი მეუღლე მირეკავს. ოჰო. იმდენ კი რა ალბათ ღლავი და ვეშაპი. ხო, ჩემო მეუღლე. ფანჯრიდან გადმევიხედო? კაი, ახლა დამანებე თავი. ყავას ვსვამ, გამიცივდება. ა? მეიცა ხო, მეიცა მოვალ. რა უნდა ნეტა ის გამაგებია. შემაწუხა ამ კაცმა. ხო. აგერ ვარ. შენ სად ხარ? მანქანა მეიყვანე? კაი, ახლა ნუ მატყუებ. ა? მომოდი. ამოდი ჩქარა, ჩქარა. ჩქარა, ხო? ნეტა. ნეტა. რა მანქანა მეიყვანა? არ გოუდის ზიპი ზიპინი. რო გევიჯგიმები მერე დამინახოს ჩემმა მეზობლებმა. ეგერე? თალიკიამ, თალიკიამ დამინახოს. ვაიმე, რა ბედნიერი ვარ. ოხ, დედა. ა? ეინახე, ქალო, ხედავ. თუ ხედავ, ეი! დევინახე, ჩემო სიყვარულო და ეგ მართლა შენი მანქანაა? დედა, მართლა ჩემი მანქანა არის, აბა ვისი არის? სხვის მანქანაზე დაგინახე, დავიხარ. შენ გენაცვალე მე. მოდი მეიხსენე ეს. ნოუში, აბა ხელ დაჯექი მანქანა. მოდი. შეყები ახლა. ხო. აჰა. რომ მიზახოდი უსიარო ტყუილად ეეთრები. ოიმე დედა. აქითო, იქითო, თავისთავად გაინტერესებს საიდან ხო მაშინა? არა, არა, მატყუებ. რას გატყუებ, გოგო? მატყუებ. გეუბნები სიმართლეს, გეუბნები თქვა. გეტყვი ახლა. ხო. თევზაობ? ხო. დაკრა აქ ესე და ოქროს თევზი. ამევიყვანე და რას ვეტყობდი ახლა ოქროს თევზს? სურვილი მთხოვე რას ხა მე ვუთხარი ასე იქნება. კაი ახლა, კაი. ოქროს თევზი არა ის ვერცხლის ბაყაყი, კი რა ჩერჩეტობს ამხელა კაცი, რავა ჩერჩეტობს. შენ არ გჯერა მე რომ არ მჯერა, დე იფიცი აბა. დე ვიფიცებიან შენ ხედე. ამას ხედავ ეს რა არის? ეს რა არის? დედა. დედა. ა? რა არის ბიჭო ეს? ა? კანფეტები იყიდნენ ჩემს სახელს. დოლარები. დოლარები, აბა მონღოლური ტუგრიკია, ვა. დედა რა გავქნა ახლა? წყალი შემომასხით ვიღაცამ, წყალი შემომასხით ვიღაცამ. დედა სიზმარში ვარ, დედა. ეს რა არის, ქალო, მთელი ბაგაჟნიკი სავსე ვარ, თქვა, მთელი ბაგაჟნიკი სავსე არის მაგნაირები სულ დაპაჭული. უი, რა მიზახი ახლა შენ ბელე გვერა და ქმარი და სათევზაო და ორი კარასის გულისთვის დაეთრევე იქიდაო. ვარ მაგარი თუ არა? ვაიმე, მაგარი ხარ, აბა რაღარ, ჩემო სიყვარულო გინგი ხუტუნი მე. მაგრამ შეხედე? რა? შეხედე. მთავარი არ გინახავს ჯერ შენ. მთავარი? მთავარი. ეგ რაღა არის ახლა ნუ გადამრევ მართლა. წამოდი საზიდამელში. აა? მოდი საზიდამელში და რაც არის მთავარი ნახავ აგერ.